და დავუბრუნდეთ საქართველოს უცხოური ლიტერატურის პოპულარიზაციისა და ასევე ქართული ლიტერატურის საზღვარგარეთ პოპულარიზაციისთვის კულტურის სამინისტროში შეხვედრა გაიმართა. გამომცემლები, მთარგმნელები და მწერლები რიგით მესამე ლიტერატურული ფორუმ-დიალოგზე გეგმებსა და პროექტებზე საუბრობდნენ. ფორუმ-დიალოგი საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს, გოეთეს ინსტიტუტის, ბრიტანეთის საბჭოსა და ფრანგული ინსტიტუტის მხარდაჭერით გაიმართა. ჩართულია 10-ზე მეტი ქვეყანა, ბევრი უცხოელი სტუმარი გვყავს მონაწილეთა შორის. ძალიან საინტერესო მოხსენებებისა და დისკუსიების ციკლი არის გათვალისწინებული დღეს მთელი დღის მანძილზე და ხვალაც. ეს კონტაქტები კიდევ უფრო გააღრმავებს სამომავლო ურთიერთობას, ვთქვათ, უცხოელ გამომცემლებთან, უცხოელ ლიტერატურის აგენტებთან და ბევრად მეტი მკითხველი ეყოლება მომავალში ქართულ ლიტერატურას. Today is very important for დღევანდელი ფორუმი ძალიან მნიშვნელოვანია ქართული ლიტერატურისთვის და იმისთვის, რომ ის მთელმა მსოფლიომ გაიცნოს. თანამედროვე ქართული ლიტერატურა ამას იმსახურებს. Seen by all the world, and here we start.